მოგესალმებით ძირფასო ქალბატონებო და ბატონებო. ადამიანურ ფურებს გადაცემას ბინა 18. ბინა 18. და როგორც იქნა მე მისი უცხოელი წამყვანი თემომჟავია გახდა. შენი გენაცვალე, შენი ჭირიმე შენია. და რა თქმა უნდა, მე ამ გადაცემის წამყვანაში დამეხმარება ჩემი ძმა, ძალიან პოზიტიური ადამიანი და უბრალოდ მაგარი კაცი ძალიან. უბრალოდ იმენა. ლევანიკა გოგორელია. და ღმერთო ჩემო, ქართველი და ესეთი და დღეს რო არაუშავს. როგორი ნინი გოგიჩაიშვილი? ნინა გოგიჩაიშვილი ნინი. დუბაიდან ახალ დაბრუნებული, ჩაზაგრული. Ну, ам ცოტა ხალი არა. ახალ, მოდი ცოტა ახალ. ახალ დაბრუნებული, მშვენიერი. მოკლედ, ეხლა ნინის იმდენი ხანი უყურეთ, თქვენ თუ დავავიწყდით ქალბატონებო და ბატონო. ბატონებო სიმართლე რომ გიყვეთ. არა, თქვენ თუ გვახსო ხართ. ამ მომენტში გულისხმობ, ბიჭო, შენ ახში შენ. სულებში ხართ და სიყვარულებში. მოვედი ახლა სწავედი უკვე. მოკლედ, რაშია საქმე, რატომ მოვედით? რატომ შემოძვერი თქვენს ტელევიზორებში და რაზე უნდა გესაუბროთ დღეს მე და ფაქო? დიახ. მე და მაგარი კაცი ძან. რაზე უნდა გესაუბროთ? მოკლედ წარმოიდგინეთ ეხლა ყველა აბსოლუტ ეხლა უნდა დაძაბოთ გონება. რა შეიძლება ფანტაზია გაშალოთ. უნდა ჩართოთ და წარმოიდგინოთ რომ საქართველოები საქართველო ჯერ თვითონ საქართველო არის რუკაზე არის აი დიდი რა ხელაც რუსეთია ეხლა რუკაზე იმ ხელა რო არის საქართველო და თვითონ ქართველები რო ვართ 2 მილიარდი. აი შეხედეთ რა აი აი წარმოიდგინე ესეთი რო არის აი წარმოიდგინეთ რა აი საქართველო არის ესეთი ესეთი ვარ და დანარჩენი სოფლიო არის რა და აი შეხეთ ეხა აი ამ ხელა ხო ვიქნებოდი პირველ რიგში რა იქ კოსმოსიდან რა გამოჩდებოდა ელიავას ბაზრობა აი ეხა ნახე წარმოიდგინეთ ამ ხელა ხო არის საქართველო და აი ხა ნებისმიერი აი ნებისმიერი პატარა ქვეყანა აი ეს თქვა აი ამან რომ რამე ნიტო გვითხრას აი ამან აი აქ აქ რო ინდია ინდოეთი რო არის ვიღაც ინდოეთ ვიღაც ინდოეთმა რომ ჩვენ საქართველოს ამას რამე გვითხრას რა მოხდებოდა ხალხო ეს აუცილებლად მე გასწით შეგიძლიათ წარმოიდგინოთ და დააფიქრდით ანუ თან მოსახლეობაც არის 2 მილიარდი 2 მილი რამე რა 8 მილიონი და 9 მილიონი კი არ ვართ 2 მილიარდი ანუ მაშინ წარმოიდგინე თუ რაღაცა ესე რო იყოს თუ 2 მილიარდი ვართ მილიარდ ნახევარი მეგრელი უეჭველი რა მილიარდ ნახევარი მეგრელი 500 მილიონი ტაქსისტი ეგ კი არის 1 მილიონი დიპლომი 1 მილიონი დიპლომი გვაქვს ანუ განათლების პრობლემას მოგვეხსნა. მოგვეხსნა. ანუ 1 მილიონი მახათი გვინდა ეხლა რაც დავთვალე. 2 მილიარდი თუ არ 2 მილიარდი რომ მილიარდი მილიარდი მახათი საჭიროა. 2 მილიარდი რო ვიყოთ, იცი რამდენი ქართველი და ესეთი იქნებოდა? რამდენი? 7. 7. ბაკოჩი ვაიცერგო შეიძლება. ბინახანოს უყურებდა 700 კაცი. 700 კაცი უკვე. 700 უკვე თემა არის ეხლა. იქნებოდით ამომავალი ხინკლის ქვეყანა. ენსაზე, დუნაიზე, ნილოსზე, აღარ მივარ, ჩაიდგმებოდა მაგიდები ამ დინარეებზე. დინარე მოსკვაზე, ვოლგაზე, ყველაფერზე ჩაიდგმებოდა ისე საქეიფო მაგიდები რა და ეს ფეხები რო ჩაყრილი მაგდა. ჩაყრილი რო კეიფი რო მიდის რა. იმედა ნილოსზე რო გაშლილი რა. იქ რო იყო სიტუაცია, ეხლა ხალხო სტუმრები რო ყავს რა ვაი. სტუმრები რო ყავს. ეხლა მე შენ შენ ქვენ შემოგელეთ, ეხლა მე მინდა აქედან ამ პირამიდებიდან, პირამიდებიდან. ავდგეთ და ნილოსზე უნდა გავაჭაბალო ფეხები, ფეხები უნდა ჩაუყო. აუ რამბავი მოხდებოდა ხტები თქვენ. წარმოიდგინე სამაიას მაგირად სამასაია რო. სამაია დან და და და. სამაია მე შემდეგი კიდე რა შეიძლება რომ მოხდარ იყოს? რა ვიცი, აი კიდე რა. აა, სიტუაცია. ფრთხილად კარები იკეტება შემდეგი სადგური 300000 არაგველი. 300000. და წარმოიდგინე შოუ ბიზნესში ეხლა კი შემდეგი ნომერი ჯგუფი 20 გია. დაიქნა წარმოიდგინო. კიდე ისე ჟღერს, რა რა.
ე კიდე ისე ჟღერს, წარმოიდგინე რომ შემოდიან, 20 ნირო შემოდი. 20 კაცი რომ შემო, 20-ვე გია. და 20-ვე გია, რა და 20-ვე ნიჭიერი ვერი. სამაგიეროდ ქეთი დოლიძის კუკარაჩა უფრო ბევრს არ ეკნებოდა ნანახებს. და გზავრები რამდენი იქნებოდა? გზავრები. გზავრები, რა და ცალკე ავტონომიას მოითხოვდა. ქენი ცალკე ფოშა ჰიმნი. ცალკე ჰიმნი. ის გადაში ავლები ბანობენ. ესეთები დოდო. აი თუ ჩები ნანა. უ ძალიან მაგარი იქნებოდა. აუ ბიჭო რა თქმა უნდა იმენი აი ყოველი ქორწილის მერე რომ ვიღაცას იპყრობ რა ანუ თვალები და ეხა რა თქმა უნდა წაბა თურქეთში გადავიდეთ მაგათი თურქეთი სადაც გიდა სადაც გიდა თურქეთი უკვე მეგონა ეგეთი პატარ-პატარები აღარ იახსენ ეხა ნახე კაი ორი ახალი წლის მერე ღორი როგორც ცხოველი შევიდოდა წითელ წიგში შასი აღარ იქნა აღარ არის ყორები და წვადი შეწვა სისხლ სამართლის კოდექსი იქნებოდა მაგაზე აღძრულ საქმე აუ რამდენი ვიცნე რა ბიჭო ბიჭო და წარმოიდგინე ისა რა ქვია სურამის ელექტროსადგური რო იქნებოდა წარმოიდგინე რა და ნაზუქების ქნევით რო გამოიმუშავებ ელექტროენერგიას რა მე რა იქ უსეც მივყიდით თუ რა და იქ უკვე ჩვენი საქმეა მოკლედ თემსოფლიო ეცმეოდა ჭრელაჭრულა ისინი რა ანუ ფერადები იმიტომ შავი მატერიას უჩვენს კეთდება შავები ასაბობა წარმოიდგინე 2 მილიარდი რო ვიყოთ კურიერი რა გახარებული იქნებოდა ამდენი ავარია ამდენი სამდენი ისა დაჭრა ისე აი მაგათი ზეიმი რა ეხა ესე მაგათ მართლა ზეიმი თქვა აი მართლა ზეიმი ხო არა გაქვთ მაგ რაღაცები ხო არ გეშლება ტაბო ბოდიშის მოხდა მაგრა დაამუღამეთ ისე გამოყოთ რაღაცა რეკლამები ხო არ გეპატარავო ბიჭო რეკლამები ხო არ გეპატარავებ და მოკლედ საბოლოს ის იქნებოდა რომ შეიძლება და გამოთქვა და იქნებოდა ღუინო დუდუკი ქალები და პრეზერვატივი აი ჯორჯია პრესტუდიო პრეზენტ 28 თემა გრძელდება და ეხა კიდე პატარა მოკლე კოლაჟი იქნება იმასთან დაკავშირებით ჩვენს ოფიციალურ ვებ გვერდზე ფეისბუქის გვერდზე ბინა ცამეტი ოფიციალურზე რა თქმა უნდა იმიტომ დანარჩენი არც ასე არა ოფიციალურის ბევრია იმ ფოტოები აკეთებენ არც ნუ არც აკეთებენ არც აქვს ყოველას ური ყოველას უნდა რომ ჩვენთან იყოს ჩვენ და 7-7 კაცი აი 12000 კაცი მოიყარავთ ამას ხო რა თქმა უნდა მოკლე ჩვენ დავწერეთ და ვკითხეთ მათ თავისი აზრი გამოეთქოთ იმასთან დაკავშირებით როცა საქართველო რო ყოფილიყო 2 მილიარდიანი ქვეყანა და თუ იქ ძალიან ბევრი საინტერესო კომენტარი გამომზეურდა, რასაც აუცილებლად შემოგთავაზე. მილიარდ ნახევარი რომ ვიყოთ, ქართ, კახეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო, რუსეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი, თურქეთი, ყველა ჩემი სამშობლოა, საყვარელი საქართველო. ნახევარი მილიარდი GPV-ლი და საქართველოში. ჩინეთში წავიდოდით საცხოვრებლად და ინდოეთში ვისწავლდით სამედიცინო უნივერსიტეტში. კოპატაძე ლევანი. 2 მილიარდი რომ ვიყოთ, მოგჭამდა რუსეთი მერე. და ჩიტაშვილი. თენგო ქისი შვილი წერს. ხალხია მილიარდ ნახევარი, მიწარარი. მიწარარი. მიწარარი, მიწარარი. მიწარარი, მიწარარი. მართალია. გოგა ტორგაშვილი. თორგაშვილიან თორგაშვილი წეს მერე გვაქვს დანული ეს იყო საუკეთესო კომენტარები